ესე იგი, თქვენ გენაკლი ხო? არ ვიტყვი, ბევრს არ ასე რომ ვთქვათ, ხო, თქვენ გენაცვალეთ უბრალოდ დღესავარ უსუნმოდ ბედნიერი ადამიანი. და ძალიან მიყვარხარ ყველა თქვენგანი და მეც გამაცინეთ. ესე იგი, ნინო არის დღეს რა ვიცი რა, 10%-ით ნინო შენ გაგვამხიარულეს უკვე რა, ესე იგი. თქვენ ესე იგი, ჩემი პირადი გამოხატვა მინდა ვთქვა მამაო და ეხლა უბედნიერესი ადამიანი ვარ, იმიტომ რომ ასეთი დღე აი რა გრძნობ ახლა, რას გრძნობ ახლა ამ წუთში? ბავშვობას და უღალატობას და ერთ მიწაზე ნაშობ ადამიანს. ერთ მიწაზე ზუსტად. ამ მიწაზე, სადაც ჩვენ გავიზარდეთ და ეტყობა. უზომოდ ბედნიერი ვარ ყველა თქვენგანის, რომ დღეს თქვენთან ერთად მე ვარ. გოგი გენაცვალე ჯიგარო. ჯიგარში გენაცვალე ზუსტად და რას დავასახელებ და რას ვიტყვი, იცი? აი მაგალითად შეიძლება კლასი იყოს რაღაცა განსხვავებული, კი, მამაო, ყოველთვის განსხვავებული ვიყავით, მაგრამ მოდი მე ბედნიერი ვარ გოგი, რომ შენი კაკალენია და შენი კლასელი ვარ, იმიტომ რომ შენ ძმაო, კარგი პიროვნება ხარ და წვლილი გაქვს შეტანილი და შეიტანე კიდევაც საქართველოს კეთილდღეობაში. ეხლა თუ გვინდათ ასე ვიტყოდი, აგერ ჩემ მიხეილი მიზის. მე რა კიდე კაი, ნაცადე ერთი წამი და კლასელი არა, თუ არა ხო, არა, არა, მე ხო არა, უცებ გეტყოდით და მე ბედნიერი ვარ მიხოს თანაკლასელი რო ვარ, მამაოს თანაკლასელი რო ვარ, ჩემი ზურას თანაკლასელი რო ვარ. ლაშას, მე ეს მადლობელი ვარ, ძმაო, შენ. პატას, აი ეხლა მე რატო ვთქვი ახლა იცი რა გამოვყავი კიდევაც ახლა თქვენ ნუ შემედავებით კაცო. არა, არა, არა. შემედავეთ და არა, არა, არა. ანუ შედავეთ და მოკვდება ისე. განვცოთ კაცო, კაი გაგების. სამშობლოს დაცვიდან იწყება ყველაფერი და შემდეგ კლასელობაც და გენაცვალე ძალიან მიყვარს. კი, კი. გადავედი მაშინ და მოკლე და კონკრეტულადო შემისწორე ეს. მამუკა და მაცადე. ერთი წამი. ნინო, შენგან დავიწყებ ჩემო დაი. აი, ზუსტად სადაც ფეხი შევადგი, იქ შემოდგა ამბობი. მესაგი, ესე იგი ამ ბიჭმა, ამ მაცადე მამუკა ერთი წამი. ხო, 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 ხო. რა იყო ბიჭო, მე ხო არ გისწორებ შენ. არაფერი, არა, მესმის, არა. აი ამ გოგო ნათიასთან ერთად დავამთავრე. იცი რა ბედნიერი კაცი ვარ, რომ მიხოს უყურებ დღეს, ახლა მამაოს უყურებ და ლაშას უყურებ და ყველას გიყურებ და ამაზე მეტი ბედნიერი დღე 30 წლის განმავლობაში შეიძლება მამუკიასაც ხო ხედა, მამუკიას. ცოტა ყოფილიყო. ხო შეიძლება იყოს. მაგის სახელს არ ასახელებ საუკეთესო მაგალითად შვილი დაგებადა ადამიანს და საუკეთესო დღეა, მაგრამ ეს არის ჩემ ისტორიაში ერთ-ერთი საუკეთესო დღე, რომელიც არასოდეს არ წაიშლება, სანამ ცოცხალი ვიქნები და გენაცვალეთ რა. იცოცხლე. მოდი ამ დიდ სიყვარულს გაუმარჯოს, მამაო, გაუმარჯოს, ყველას გაუმარჯოს და ყველა იმ დიდ სიყვარულს გაუმარჯოს, რომელიც და რომლებმაც ერთმანეთთან დაგვაკავშირეს. დიდი მადლობა ყველას, ძალიან დიდი ბოდიში, ნათია, გენაცვალე, რატო? რა იქნა, მე ითხოვათ, მე რა გადამეღე. მიდარი ვარ, ნინოი, ჩემი ნინიკო, კიდე, ყველა, რა ვიცი რა, მე ამაყებით გოგოებო. კაკოიამ რაი დააშავა, კაკოია. კაკოიე, თამუნიე, ხათუნიე. რა მნიშვნელობა ვერიკო მაკლია. რა კარგად ყველა ჩემი და. მალადე, შენ მაი მაგი სახეზე მე გეცხო, ყოველ წვერებზე რომ მომაცხ. მაგრამ შეიძლება სახეზე პირი არ გაქვს. მაგრამ მალადე. ჩემის ვარიანტი მხოლოდ რჩეულებს აქ ამ ქვეყანაზე. ჩემს ძმას და დას გაუმარჯოს აქ. ე, კაი, მეც გაჩეთ, შო, შო.